Мерабишвили, გეგმებსაც ყოფს ნაციონალური მოძრაობა მისგან დისტანცირებას ცდილობს ბრძოლა კულისებიდან და ქუჩის პროტესტის ორგანიზების მორიგი მცდელობა. Დამფუძნებელი პარტიულ პოლიტიკას აპროტესტებს, მოქმედ თავმჯდომარეს ღია მხარდაჭერას უცხადებს, ყოფილს აკრიტიკებს. Რა არის ერთდროს რეჟიმის ხერხემლის ახალი როლი? Ნინო არგულიანი გვერდება ამ თემით. Ნინო, ვიდრე მერაბიშვილის ახალგზავნილებს გაგვეცნობ, როგორია თავად ნაციონალური მოძრაობის ოფიციალური პოზიცია? Хотя национальный мозгоба михтаром аномера бишултан танам шомоба политикура цамгебиания да мастан дистанцирება ცდილობს განცხადებაში კი წერს რომ მერაბიშვილი მხოლოდ საკუთარ პოზიციებს ახმოვანებს და პარტიაში გადაწყვეტილებას მენეჯმენტი იღებს ამ დროს კი ფაქტები სულ სხვა რამეზე მეტყველებს რადგან ანომერა ბიშვილი ბოლო დროს გავრცელებულ ყველა ინტერვიუში ნაციონალური მოძრაობის სახელით საუბრობს და ხშირად ახსენებს პარტიას როგორც მის პარტიას გარდა ამისა მერაბიშვილი ინტერვიუებში საუბრობს იმაზეც, რომ მას საპროტესტო აქციები უნდა და რამგან განცხადები და რამდენიმე დღეში პარტიამ საპროტესტო აქციებიც ჩანიშნა. Მოკლედ, მერაბიშვილის განცხადებებით მკაფიოდ ჩანს, რომ ის ნაციონალურ მოძრაობაში მთავარი დირიჟორია, თუმცა როგორც გაირკვა, არაფორმალური მართველის კომპლექსი ნაციონალურ მოძრაობაში ბევრს აქვს. მერაბიშვილის ახალი განცხადებები და პოლიტიკური შეფასებები უკვე ნახეთ ჩვენს репортажში. Национальный мозгоба араформалур мартвелс официальный განცხადებით ემიჯნება, თუმცა თავად ვანომერაბიშვილი პარტიის დირიჟორობას განაგრძობს. Национальный мозгобის ხერხემალს კულისებში ყოფნა მობეზრდა და იქიდან გამოსვლას უკრაინელი ჟურნალისტების დახმარებით ცდილობს. Ამჯერად მერაბიშვილი იმაზე წუხს, რომ პარტია სათანადო დაარეაგირებდა ომზე უკრაინაში და იმაზეც, რომ პარტიის ძველი თავმჯდომარე ქუჩის აქცია პოლიტიკური მიზნებისთვის ვერ იყენებდა. Партия აღდგენის გზაზე, რადგან მრავალი წლის განმავლობაში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ლიდერები ცდილობდნენ არათუ არ გაემართათ საპროტესტო აქციები. ზოგჯერ ისინი ცდილობდნენ სპონტანურად დაწყებული მიტინგები არ განევითარებინათ, მსუბუქად რომ ვთქვათ. Ახლა კი ყველაფერი შეიცვალა და ვიმედოვნებ, რომ რამდენიმე თვის განმავლობაში თქვენ დაინახავთ რეალურ პროტესტს ქუჩაშიც. Орад გაყოფილ ნაციონალურ მოძრაობაში განცხადებების შინაარსი ვანომერაბიშვილის სიმპათიებს ემთხვევა. ხაბეიშვილის გუნდი მის დაცვას სხვადასხვა ხერხით ცდილობს. მელიას ფთაკი მას ტყუილში ადანაშაულებს. Национальный мозгобас ყავს ახალი თავმჯდომარე, ახალი სამდივნო, ახალი პოლიტიკური საბჭო და პარტიაში გადაწყვეტილებებს იღებენ სწორედ ეს ადამიანები. ვანომერაბიშვილი დიდი ხანია აღარ არის პოლიტიკაში და შესაბამისად მისი პოზიციები უნდა აღვიქვათ როგორც მისი ცალკეული პიროვნების პოზიცია. ნიშნის მოგებით საუბრობდა ახლა უკრაინულ ტელევიზიასთან ამასთან დაკავშირებით, რომ თურმე ჩვენ ხმას არ ვიღებდით უკრაინას, უკრაინის საკითხებთან მიმართებაში, ნუ არ ვიცი რა შეჭirdება ასეთი ტყუილები, არ ვიცი მე ახლა მაგითი არ მგონია რამე მოიგოს, იმიტომ რომ ნუ ელემენტარულია ახლა სიმართლეს ვერ წაშლი. Национальный мозгобис араформалури мартвелис политикури гамбедаоба икамде мидис ром сакутарис гарда акритикебс სხვა პარტიებს მათ სისუსტესა და пассиურობაზე აკეთებს акცენტს. Ჩვენთვის არანაირი ფასი არ აქვს მის შეფასებას, იმიტომ რომ ჩვენთვის რაც არ უნდა მას სასჯელი მოეხა და მორალურად მიუღებელი არის მისი ნებისმიერი შეფასება პროცესებზე. Თუ ვინმე შკუა მოეკითხება ნაციონალურ მოძრაობაში, ერთი მარტივი რამ უნდა გააკეთოს? კოჩი უნდა მოჭრანეს დაახლოებით 10 სანტიმეტრის და მიაკრან პირზე ვანომერაბიშვილს. Царсулис политикосизган политикура анализ сара серьезულად აღიქვამს მართველი პარტია. Ქართული ოცნება ოპონენტებს ურჩევს პრობლემა არა პარტიულ დაპირისპირებაში, არამედ მათსავე რადიკალურ პოლიტიკაში ეძებონ, რადგან ფიქრობენ რომ ნაციონალური მოძრაობა ნულოვანი შანსებით სცენიდან უკვე გასულია. Вот политикур фарисеблоба, კიდევ ერთხელ გულაგების შემქმნელი პარტია, რომ საუბრობს ან დემოკრატიაზე, ან უფლებებზე, ან 9 აპრილთან საერთოდ რომ ცდილობს თავისთავად გააიგეოს ამ მნიშვნელოვან თარიღთან. Амит ачვენებენ ისინი რომ ყველაფრის გაუფასურება შეუძლიათ საკუთარი ყოფნით შორი ახლოს. Реалურად მათი წარუმატებლობის მთავარი მიზეზი არის არა ის, რასაც ერთმანეთს აძახებენ, არამედ ის, რომ მათ უკავიათ ისეთი პოზიცია, რომელიც არათავსებადია საქართველოს სასიცოცხლო მნიშვნელობის მქონე გარემოებებთან, ამიტომ და ინტერესებთან. Амитомაც არის რომ აი ეს ბრალდებები ვიღაცა მეტად აქტიურობდა, ვიღაცა ნაკლებად აქტიურობდა და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი სინამდვილეში მეორე ხარისხოვანი.
Партия официалура дистанцирებას ცდილობს ვანომერაბიშვილისგან, რომელიც რეალურად მათი მთავარი საყრდენია. Ამის დასტურია ისიც, რომ ყოფილმა ძალოვანმა აქციები მოითხოვა და ნაციონალურმა მოძრაობამ 9 აპრილი კალენდარში მალევე მონიშნა.